ქართული ოცნებას დაუჯდება ძვირი. პოლიტიკური პროცესი ეპიდემიოლოგების რეკომენდაციების მოლოდინში. ეს ამ რეკომენდაციას ვერავინ ვერ გასცემს. არჩევნები თვითონ ეპიდემიის პირობებში საკმაოდ სერიოზული გამოწვევაა. დღეს პოლიტიკის ფორმულაში სოფო ზურაბიანთან ერთად. მშვიდობისა, თქვენ უყურებთ პოლიტიკის ფორმულას. მე სოფო ზურაბიანი ვარ. ვინ გეგმავდა გიორგი გაბუნიას შეკვეთილ მკვლელობას? ტელეკომპანია ფორმულამ 7 საათზე გაავრცელა ინფორმაცია და სანდო წყაროზე დაყრდნობით კონტრტერორისტული ცენტრიდან მოყვა, რომ რუსეთის მოქალაქე სავარაუდოდ დაქირავებული მკვლელი ჩეჩნეთის ლიდერის რამზან კადიროვის დავალებით ჟურნალისტ გიორგი გაბუნიას მკვლელობას გეგმავდა. აჰმედის სახელით ცნობილი ვასამბეკ ბოკოვი მესამე დღეა დაკავებულია ხმაურიანი სპეცოპერაციის შემდგომ. გახსოვთ, ეს სპეცოპერაცია ფორმულას პირდაპირ ეთერშიც ჰქონდა. ერთადერთი, რაც დაკავებულის შესახებ მაშინ არაოფიციალურად ვიცოდით, იყო ის, რომ მას შესაძლოა კავშირი ჰქონოდა ნარკოდანაშაულთან. ამ დაკავებას სპეცოპერაცია მოყვა პანკისის ხეობაში, ჩხრეკა უხუცესების სახლში, ხასო ხანგოშვილის შვილისა და ხეობის კიდევ რამდენიმე მკვიდრის გამოკითხვა სუსში. დღევანდელ სასამართლო პროცესზე კი, რომელმაც სხვათა შორის ისე ჩაიარა, რომ მედიისთვის საიდუმლო დატოვა დაკავებულის ვინაობა გაირკვა, რომ გამოძიება დაკავებულს ყალბი დოკუმენტების შენახვა შეძენას და დამზადებას ედავება. დღეს კი ფორმულამ სანდო წყაროზე დაყრდნობით გაარკვია, რომ სწორედ ეს დაკავებულია ვასამბეკ ბოკოვი. ის, ვინც სავარაუდოდ რამზან კადიროვმა გიორგი გაბუნიას ლიკვიდაციისთვის გამოგზავნა თბილისში. გახსოვთ, რამზან კადიროვი გიორგი გაბუნიას საჯაროდ დაემუქრა მას შემდეგ, რაც ჯერ კიდევ რუსთავი 2-ის ეთერში გადაცემა პოსტსკრიპტულში მან პუტინს აგინა. ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია მთავარის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ ბრიფინგი გამართა და თქვა, რომ მათ რამდენიმე კვირის წინ ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გიორგი გაბუნიას მკვლელობას გეგმავდნენ. გვარამიას თქმით, მათ ეს ინფორმაცია უკრაინელი სამართალდამცველებისგან ჰქონდათ და გამოძიება თავდაპირველად სწორედ უკრაინაში დაიწყო, რადგან სავარაუდოდ უკრაინის მოქალაქის ეროვნებით ჩეჩენის მიერ ხდებოდა გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობის კოორდინირება. ცოტა ხანში ნიკა გვარამია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის მეტს ამ ყველაფრის შესახებ. მანამდე კი არჩევნები, ნოემბერი თუ დეკემბერი, რატომ ალაპარაკდა ხელისუფლება არჩევნების გადადების საკითხზე? დავით უსუფაშვილია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბან დავით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში არ შემიძლია ამ თემით არ დავიწყო. თქვენ რას ფიქრობთ აი ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც ფორმულამ გაავრცელა, რომ იგეგმებოდა გიორგი გაბუნიას შეკვეთილი მკვლელობა და სავარაუდოდ ამკვეთი იყო რამზან კადიროვი? იცით, პირდაპირ გეტყვით, ფორმულას ეს ინფორმაცია რომ მოვისმინე, რა გამიჩნდა, ხო? სავსებით შესაძლებელია, რომ სწორედ ასე განვითარებული მოვლენები ისეთ გარემოში ვცხოვრობთ და ისეთი მეზობელი ყავს, დიდი მეზობელიც და იმ დიდ მეზობელში კიდევ პატარა მეზობელიც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საქმე იქნეს ძალიან დროზე და სწრაფად და ხარისხიანად გამოძიებული. სხვათა შორის ამიტომ გვჭირდება ჩვენ სანდო სპეცსამსახურები. სანდოს სპეცსამსახურები, რომელთა მიერ ჩატარებული ოპერაციების თაობაზე პირველ რიგში რამე იმ ტიპის კითხვები კი არ ჩნდება, რაც მაჩალიკაშვილის ცნობილ საქმესთან გაჩნდა და პასუხგაუცემელი დარჩა. არამედ ის, რომ ჩვენ ყავს სპეციალური ქვედანაყოფები, სპეციალური სამსახურები, რომლებიც საქართველოს მოქალაქეების და ქართული სახელმწიფოს უსაფრთხოებაზე ზრუნავენ. მე ამაზე მეც ახლა ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ამ ინფორმაციას სჭირდება სათანადო დადასტურება. ვნახეთ, რომ ხო ოპერაცია ჩატარდა, მაგრამ რასთან გვაქვს საქმე, ეს გაირკვევა. სუსი არ აკეთებს კომენტარს ამ თემასთან დაკავშირებით, ჯერჯერობით და სხვა შორის ამას ითხოვდა ნიკა გვარამია დღეს, რომ მეტი ინფორმაცია, ანუ ზოგადად ეს არის ესე იგი რაღაცა ესეთი ავადმყოფობა ჩვენი პროკურატურის, პოლიციის, სპეცსამსახურების ინფორმაციის მენეჯმენტს ახდენენ ხოლმე ხშირად სრულიად უცნაურად და გაუგებრად და არა ისე როგორც ამას მოითხოვს ხოლმე მდგომარეობა, იმიტომ რომ ასეთი უბედურებები თუ მსგავსი მოვლენები მხოლოდ საქართველოში არ ხდება. სხვაგანაც აკავებენ ხან ტერორისტებს, ხან მკვლელებს, ხან მკვლელობის მცდელობებს, ხან დივერსიის მცდელობებს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მოვალეობა სახელმწიფოს არის საზოგადოების დროული ინფორმირება. ჩვენ ეს ჩატაევის ეპიზოდთან დაკავშირებითაც ვნახეთ, რაღაც მითქმა-მოთქმის საგანი გახდა, ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ თუ რამე დასალაგებელი და დასაზუსტებელი აქვს დღეს დაალაგებელი
იღებენ და დღის ბოლომდე ჩვენ გვეცოდინება ოფიციალური ვერსია რა მოხდა. ჩვენ ოფიციალური ვერსიაში ცხადია იმას არ გულისხმობთ, რომ ყველაფერი გვითხრან და გვანახონ. მაგრამ ძირითადი რისი თქმა შესაძლებელია ეს უნდა ითქვას ოფიციალური წყებებიდან, რომ მოსახლეობას არ ქონდეს ეს ინფორმაცია მხოლოდ ფორმულიდან, რომელმაც თავისი მედია მოვალეობა შეასრულა, მხოლოდ ნიკა გვარამიასგან, რომელმაც ასევე თავისი მოვალეობა შეასრულა, ჩვენ გვჭირდება ობიექტური ინფორმაცია. ეს ძალიან სერიოზული ინფორმაცია ეხება ჟურნალისტ გიორგი გაბუნიას და იმ ცნობილ მუხარას, რომელიც გვახსოვს. დანარჩენი რასაკვირველია სუსმა უნდა თქვას, ფორმულას ყავდა სანდო წყარო შესაბამის სამსახურში, რომელიც საფუძველზეც გაასაჯაროვა ეს ინფორმაცია, მაგრამ მეტი უკვე უნდა თქვას სუსმა გეთანხმებით. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ვართ იმ საქმესთან და იმ კონდიციაში, რომ ახლა ოფიციალურ ინფორმაციას ველით, მაგრამ ერთი რამ მინდა ვისურვო, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე ასეთ ვითარებაში იქნება სახელმწიფოებრივად მოწოდების სიმაღლეზე. მე ვთქვი, მაშინაც, როდესაც გაბუნიას მიერ ჩადენილი ის ისულელე და მაშინ დავარქვი ისულელე და ახლა არ ვშლი ამ ჩვენებას ასე ვთქვათ. მაგრამ მაშინ სხვა რამეც თქვით. მაგრამ სწორედ ამას როცა მოყვა პირდაპირი მუხარა კონკრეტულად საქართველოს მოქალაქის წინააღმდეგ კადიროვის მხრიდან და სხვების მხრიდანაც მე მაშინ საჯაროდ ვთქვი რომ ეს არის თითოეული მოქალაქის ღირსების საქმე და სახელმწიფოს ღირსების საქმე რომ არ დაუშვას უცხო სახელმწიფოს მხრიდან საქართველოს მოქალაქეზე ან ზეწოლა ან შურისძიება ან რაიმე სხვა სახის და მე ვთქვი რომ ხო მეც ვარ ერთ-ერთი ის ვინც ასეთ ვითარებაში მე ვარ ის ვის შურისძიებასაც აპირებს საქართველოს არ ვიცი 4 მილიონი მოქალაქე უნდა ვიდგეთ ფეხზე თუ კი რაიმე ასეთი მოხდება. კიდევ მეორე, ჩვენ ერთმანეთში მე გავარკვიოთ, სისულელე ვინ ჩაიდინა, ვინ სწორი იყო, ვინ არასწორი იყო, მაგრამ ეს არის სახელმწიფოებრივი ღირსების საქმე და თუ ახლა ჩვენმა სპეცსამსახურებმა რამე დანაშაული ახვეთეს, კარგად უმუშავიათ, თუმცა ვნახოთ დეტალები. კი ბატონო. მადლობა ბან დავით და არჩევნები არის თემა, რომელიც ყურადღების ცენტრში ახლა ყველასთვის 5 თვეც დარჩა თითქმის ამ არჩევნებამდე თუ იმ თარიღში ჩატარდა რა თარიღიც კონსტიტუციაში წერია აი რატომ დაიწყო თქვენი აზრით ეს საუბრები ოქტომბერი თუ დეკემბერი არც ისე ასე ვთქვათ უნიშნელო ფიგურამ ქართული ოცნებიდან ირაკლი კობოხიძემ გააჟღერა ეს ინფორმაცია რომ შეიძლება ეს თარიღი იყოს დეკემბერიც რატომ იცით რატომ მე ახლა ზუსტად არ ვიცი რა გის თქვენს ეთერში სარეკლამო 1 წუთი მაგრამ იმიტომ რომ აი ეს ძალიან ძვირფასი საეთერო დრო შეჭამოს ამ ტიპის თემებზე საუბარმა მოსახლეობაში ისევ გაჩნდეს გაურკვევლობა აი საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით იძულებული გახდნენ რომ რაღაცაზე უკვე წამოვიდნენ თუმცა ეს ჯერ კიდევ ბოლომდე ამისაყვანდა ეს ცალკე თემა ალბათ ამიტომ რომ თავისთავად თუ კი ვინმე გაიმეორებს რაც წერია კონსტიტუციაში ეს კონსტიტუციაში წერია რომ საგანგებო მდგომარეობის პირობებში არჩევნები გადაიდება იქვე წერია კონსტიტუციაში რა შემთხვევაში შეიძლება გამოცხადდეს საგანგებო მდგომარეობა აგერ 2 თვის წინ უკვე ქონდა საგანგებო მდგომარეობა კოვიდთან დაკავშირებით ამიტომ ერთი შეხედვით ხო აქ არაფერი ახალი არ თქმულა და ვინდას ვედავებით კი განმარტა ერთ-ერთმა პარლამენტის წევრმა რომ კონსტიტუციაში ასე წერიაო მაგრამ მე იწყება სპეკულაციები ამ თემაზე რომელიც ჭამს ჩვენს ძვირფას დროს მოსახლეობას ახლა ის აინტერესებს ამ კრიზისიდან ვინ როგორ გამოიყვანს საქართველოს მაგრამ აი ლაპარაკობთ ამ თემაზე გაჩნდა ის ვერსიაც რომ იქნებ სექტემბერში გადმოწიონ ახლა სექტემბერში გადმოწიონ ეგრე არ არის გადმოწიონ იმიტომ რომ ამას ჭირდება საკონსტიტუციო ცვლილება იმ ცვლილებას ჭირდება ახლიდან ინიციირება რომელიც სექტემბრამდე არ ესწრება და ინიციირების მოტივი რა უნდა იყოს დღეს ვინმე თუნდაც ოცნებაც კი გაბედავს იმას რომ გამოვიდეს და თქვას რომ ზუსტად იციან რომ სექტემბერში უკეთესი მდგომარეობა გვექნება ვიდრე ოქტომბერში კორონავირუსთან დაკავშირებით. ანუ ეს არის სპეკულაციები, ამიტომ ჩვენი ლელოს პასუხი არის მარტივი. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი თვის ნებისმიერ რიცხვში არჩევნების გზით დავამარცხოთ ქართული ოცნება. რაც უფრო მეტი манипуляციების მცდელობა იქნება, მით მეტად დაზარალდება ოცნება. ამიტომ არჩევნების თარიღთან დაკავშირებით მე მინდა ყველას მიმართო, კოლეგ ოპოზიციონერებსაც, მოქალაქეებსაც, ჟურნალისტებსაც, მოდი ჩვენ წავიკითხოთ ისაც კონსტიტუციაში წერია არჩევნები არის 31 ოქტომბერს დანარჩენი ვის რა ბოლო კვირა დღეს ესეც იმიტომ ჩაიწერა რომ манипуляციები ნაკლები ყოფილიყო იმიტომ რომ წინა ხელისუფლებები და ყველას წაუცდებოდა ხოლმე ხელი რომ რაღაცა ჩაეყენებინა სხვა უარეს მდგომარეობაში ისე დროს დაენიშნა როგორც სხვა საწყობდა ეხლა კონსტიტუციამ პირდაპირ თქვა ოქტომბრის ბოლო კვირა დღეს შაბათ დღეს მოდი ტარდება არჩევნები ბოლო შაბათ დღეს და ეს უკვე კონსტიტუციის წერია კონსტიტუციის ცვლილება არ არის ასე მარტივი საქმე საგანგებო მდგომარეობა თუ დაგვჭირდა ქვეყანაში, ამას ჩვენ ვნახავთ.
ლელო იყო პირველი, რომელმაც ღიად მოუწოდა ხელისუფლებას თავის დროზე 3-4 თვის წინ, რომ იქეთ მიდის საქმე, რომ საგანგებო გამრავლება გჭირდება. ჩვენ მაშინ ვიცოდით, რომ ამას შეეწირებოდა საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელების ტემპი, იმიტომ რომ ზუსტად 2 თვით გაჭიანურდა ეს პროცესი. მაგრამ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, მოსახლეობის ჯანმრთელობა და კარგად ქართული ოცნებისთვის უფრო მნიშვნელოვანი თქვენი აზრით ეს გავს პოლიტიკური სპეკულაციის თემა სამწუთის მდგომარეობით. ქართულ ოცნებას აქვს განცდა, რომ პანდემიასთან ბრძოლის ფონზე მან მოიპოვა მეტი მოქალაქის დამოკიდებულება მთავრობაზე. მეტი მოქალაქე შეხურებს მთავრობის გადაწყვეტილებას. დახურავს ისევ ჩემ ობიექტს თუ აღარ დახურავს. მომცემს დახმარებას თუ აღარ მომცემს. გადამივადებს კრედიტს თუ არ გადამივადებს. ანუ თითოეული მოქალაქის, ანუ მოქალაქეების უდიდესი უმრავლესობის ჩვენი დამოკიდებულების ხარისხი მთავრობის გადაწყვეტილებებზე გაიზარდა. დაგვაჯარიმებენ, ახლა ვარ გვიკეთია მე და თქვენისა. აი ამის ფონზე მთავრობას გაუჩნდა განცდა, რომ ეს ამის კაპიტალიზაცია მოახდინოს საარჩევნოდ, რომ ახლა მოქალაქეები ოცნებას გაეკიდებიან და მიცემენ ხვას. ანუ ადრე ჩატარება უფრო აწყობთ თქვენი ლოგიკით, მათ სექტემბერში ვიდრე ოქტომბრის შემდგომ. მათ რა აწყობთ ნაკლებად მაინტერესებს. მე ვამბობ, რომ შეეცდებიან ამას, მაგრამ წარედ ცდებიან, იმიტომ რომ მოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რომ მაგალითად ლელო რომ მოვა ხელისუფლებაში, დახმარებას კი არ შეუწყობს გაუზრდის. საწარმოებს კი არ დაუხურავს დაეხმარება საწარმოს განვითარებაში. ანუ ზოგადად მთავრობა უკეთესი მთავრობა რომ ეს ამორჩეველმა იცის ძალიან კარგად იცის. ძალიან კარგად იცის. დრო ვიზზე მუშაობს დღეს. თქვენ უნდა მოასწროთ რაღაც ტიპის შეთანხმებები ოპოზიციასთან. აი მაგალითად ახლაც ვიცით რომ დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს მსჯელობა იგივე თბილისის 6 ოლქთან დაკავშირებით. შეთანხმებული პასუხები ჯერ არ არსებობს. თუ იცით უკვე რა სიზამს ლელო ამ თემაზე პასუხებს იტყვიან ისინი ვინც ყოველდღე მუხჩაუხრელად ამ მიმართულებით შრომობენ. ვერ დავიჯერებ რომ თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია ბანდა. აი ზუსტად, ესე გინდა იჯერეთ, გინდა რა და ზუსტად ეს სიტყვა ადეკვატური ასახვა იმისა, რა გვაქვს ჩვენ. დიახ, ჩვენ ვართ ინფორმირებული. მორჩა, წერტილი. ინფორმირებულობის იქეთ ჩვენ თავიდანვე ღიად და პატიოსნად განვაცხადეთ ხალხსაც უთხარით, ჩვენს ოპოზიციონერ კოლეგებსაც, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი ხედვა არის ის, რომ 8 მარტის შეთანხმებით ჩვენ მოვიპოვეთ 120 პროპორციული მანდატის შესაძლებლობა 30 მაჟორიტარის ხო 73 იყო და ახლა 30-ია. ჩვენ ლელო არ ვაპირებთ 30-დან 2 ან 3 მანდატის მოპოვებას ისეთი გზით, რომელიც იმდენად დაგვაზარალებს ჩვენ იმ 120 მანდატის კონკურენციაში პროპორციული სიებით, რომ ესე იგი პროპორციულში ოცნებას დაუთმობ 9 მანდატს და მაჟორიტარულში გამოვართმევ და მივიღებ 2 და 3-ს. თუ იქნებით დანარჩენ ოპოზიციასთან? აი თუ ვიქნებით ასე და ისე. ჩვენ ნათქვამი გვაქვს, რომ საერთო მაჟორიტარულ კანდიდატებზე შეთანხმების შემთხვევაში ჩვენ ლელო აუცილებლად შევიტანთ ჩვენს წილ-წვლილს. ეს თბილისია, თბილისია, რა თქმა უნდა, ყველა თბილისზე ლაპარაკობს ახლა, ჯერ სხვა არავინ არაფერზე არ საუბრობს. მაგრამ ჩვენ არ ვართ დამოკიდებული და ჩამოკიდებული ამ შესაძლო შეთანხმებაზე. ჩვენ შეთანხმების შედგომას არანაირად ხელს არ ვუშლით. თუ შედგება შეთანხმება, ჩვენი წვლილიც იქნება იმ საერთო ამოცანის შესრულებაში, ოღონდ ისე, რომ ჩვენი ხედვა ლელო ამბობს, რომ ჩვენ ამ არჩევნებზე მივდივართ როგორც დამოუკიდებელი ახალი ძალა, ახალი სიტყვის სათქმელად და ჩვენ ყველა ამომრჩეველი გვაინტერესებს. ნუ დაგვავიწყდება რომ ამომრჩეველი ყველა მეც თქვენს არჩევნებზე მთელ საქართველოში მივიღებთ 2 ბიულეტენს ყველანი. ერთი ბიულეტენი ყველგან იქნება ერთნაირი, იქ იქნება პარტიების ჩამონათვალი და მეორე შეეწერება მაჟორიტარების სხვადასხვა. ჩვენი ამოცანაა შედეგის მაქსიმალიზაცია და კიდევ მეორე პროპორციული სანაცვლოდ საბოდიში მაჟორიტარული 2-3 მანდატის სანაცვლოდ პროპორციულში 9 მანდატის განიავებას არ ვაპირებთ გამომდინარე რა გზით და რა საშუალებით შევიტანთ ჩვენს წვლილს საერთო ოპოზიციურ საქმეში. ამიტომ არის რომ თქვენ სწორი ბრძანდებით ვართ ინფორმირებული მიმდინარე პროცესის თაობაზე, არავის არანაირ ულტიმატუმს არ უყენებთ, არანაირ პირობას არ ვადებინებთ, არანაირ ასე ვთქვათ ხელს არ უშლით არავის არაფერში, ჩვენ ჩვენი გზით ვივლით, ისე რომ ოპოზიციურ პროცესს ხელს არ შეუშლით, პირიქით შევუწყობთ. აი მე ხა თქვენი პასუხიდან ეს გავიგე რომ 8 ოლქში თბილისში სადაც შეთანხმდებიან, რამდენიმე ოლქში ლელომ შეიძლება არ დააყენოს თავისი კანდიდატურა. ასე სწორია ეს? ასე გავიგე მე ეს პოლიტიკური გამოცდილებიდან გამომდინარე. ნუ მე ესე იგი არც გაგაწმილებთ რომ გითხრათ არასწორი ხართ და ვერ შეგაქებთ რომ როგორ გამოიცანით. ცოტა ხან დაველოდოთ მოვლენებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ საკითხზე ლელო ყველაზე ნაკლებად არის კითხვების სუბიექტი ამ შემთხვევაში, ჩვენი კოლეგები, რომლებიც ამ თემაზე მუშაობენ, უფრო დეტალურად ამ შეხვედრებს არ ესწრებით ბანდათო?
ალბათ ესწრებით, უბრალოდ არ ესწრებით? არ ესწრებით. არა, მაგრამ ეს არ არის რამე დემარში, ეს არის შეთანხმებული არ დასწრება. გავიგე. ისევე როგორც ჩვენ ამ პროცესში, როცა სისტემისთვის ერთად ვიბრძოდით ოპოზიციური ძალები, ყველგან და ყოველთვის ლელოს ვერ ხედავდა ვერც ჟურნალისტი და ვერც მოქალაქე. მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია ჩვენი საერთო ცდილობისთვის და აი ამ სწორედ ტაქტიკურმა დივერსიფიცირებამ მოგიტანა წარმატება სისტემასთან დაკავშირებით და ასეთივე დივერსიფიცირება გვჭირდება, იმიტომ რომ თითოეულ ოპოზიციურ პარტიას და თითოეულ ოპოზიციურ პროექტს თავისი პოტენციალი აქვს და თავისი პოტენციური ამომრჩეველი ყავს. ამაზე ყურადღების არ მიქცევა არ არის სწორი, მით უმეტეს ლელოსთვის, რომელიც ისახავს ძალიან სერიოზულ ამოცანებს ამ არჩევნებში და არა უბრალოდ რამოდენიმე ადგილის მიღებას პარლამენტში. დარწმუნებული ხართ, რომ 30 მაჟორიტარული მანდატი შედგება? თქვენ თქვით, ახლა შესაძლოა სექტემბერიც გაჟღერდა, ამ შემთხვევაში ვერ ესწრება საარჩევნო ცვლილებების მიღება. შეიძლება ეს იყოს ხელისუფლების ინტერესი, რომ საერთოდაც არაფერი შეიცვალოს იმ საარჩევნო სისტემაში. არა, საკონსტიტუციო ცვლილებებს თავისი ვადები აქვს. ამ წუთში ამ დღევანდელი მდგომარეობით დღეიდან 2 კვირაა საკმარისი იმისთვის, რომ ცვლილებები კონსტიტუციაში ეწეროს უკვე იურიდიული ძალის მქონე. ეს ნიშნავს რას, რომ 8 მარტის შეთანხმების სხვადასხვა პუნქტებს შორის კონკრეტულად საკონსტიტუციო ცვლილების შეტანის დრო მოვიდა ახლა. ეს ვერ მოხდებოდა ერთი თვის წინ, ვინაიდან არ იყო გავრცელებული პროცედურები და ეს ვეღარ მოხდება ერთი თვის შემდეგ, იმიტომ რომ მე ვეღარ მოესწრება და პირველ მოსმენაზე თუ ჩავარდა, საერთოდ ჩავარდება ეს კანონი. ივნისის 21-ია სადღაც ბოლოვა და როცა პირველი მოსმენა უნდა გქონდეს? ბოლოვა და არა, პირველი შესაძლოა და იმიტომ რომ შესაძლოა რაღაცის გამო 1-2 დღე გაიწიოს, არ ვიცი მე ხო პარლამენტში როგორ პროცედურა. ამიტომ რომ ესე იგი 3 მოსმენა, 3 მოსმენას დაახლოებით ჭირდება 1 კვირა პლუს 2 დღე. მე მას ჭირდება პრეზიდენტის ხელმოწერა და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი და გადამწყვეტია პარლამენტში კენჭისხრა და ეს კენჭისხრა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღისთვის. და ეს არჩევნების თარიღამდე 2 თვით ადრე უნდა დასრულდეს. სწორია? საარჩევნო კოდექსში თარიღი წერია, რომ 2 თვე ჭირდებათ პოლიტიკოსებს პარტიებს იმისთვის, რომ აწარმოონ შესაბამისი არჩევნო კამპანია. მაგ კიდევ უფრო რთულადაა საქმე. ესე იგი საერთაშორისო სტანდარტებით, სადაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ, ეს არის უბრალოდ წარმოუდგენელი ამბავი, იმიტომ რომ 6 თვით ადრე უნდა იყოს. კი, 1 წლით ადრეც კი, მაგრამ ოცნებამ იმის ნაცვლად, რომ ჩვენ შარშან ოქტომბერში, ნოემბერში ეს თემა დაგვეხურა, პროპორციული არჩევნები ჩაგვეწერა და 1 წელი ქონოდა მშვიდად მოსამზადებლად, აი ამ ხათაბალაში გავქვია. ახლა იურიდიულ ვადებს რაც შეეხება, იურიდიული ვადები, აი მე გეტყვით ასე, დაახლოებით 15 ივლისი არის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი, იმიტომ რომ ამ თარიღიდან იწყება პარტიების განაცხადების მიღება, ვისაც სურს არჩევნებში მონაწილეობის მიღება. ვინაიდან არჩევნების დღე ფიქსირებულია, მიქიდან 10 ლას 60 დღის და 90 დღის და საარჩევნო ასე ვთქვათ გრაფიკის უკვე მარტივია. ამიტომ 15 ივლისამდე ჩვენ გვჭირდება არა მხოლოდ საკონსტიტუციო ცვლილებები, არამედ ამ ცვლილებების შესაბამისი ცვლილებების შეტანა საარჩევნო კოდექსში. კარგი ამბავი ისაა, რომ საარჩევნო კოდექსზე ნამუშევარია, მათ შორის ოპოზიციის მონაწილეობით, ეს ხდებოდა პროპორციული ჩაგდებამდე და გაგრძელდა აი მოლაპარაკებების პარალელურად და განსაკუთრებით 8 მარტის შეთანხმების შემდეგ სპეციალისტები იცხრენ და გარკვეულ საკითხებს ამუშავებდნენ. ვერ გეტყვით, რომ ყველაფერი იდეალურადაა, მაგრამ პროექტი მზადაა. ახლა იმ პროექტსაც მიღება ჭირდება. ახლა იმას ჭირდება 76 ხმა, უფრო მარტივია, საკონსტიტუციურად ჭირდება 113 ხმა. ამიტომ ძალიან საპასუხისმგებლო ეტაპია და მე მინდა ვისურვო, რომ ყველა ვიზეც ეს დამოკიდებულია, ჩემზე სამწუხაროდ არაა დამოკიდებული, ესე იგი თითის მიჭერა არ შეგვიძლია იქ არაფერზე, მაგრამ ვინც საპარლამენტო ძალები არიან, მე იმედი მაქვს, რომ ამას სათანადო ყურადღებით მოეპყრობიან. ისინი ღიად ამბობენ, რომ თუ რუას არ გამოუშვებენ, ისინი არ მიაჭერენ პულსზე ხელს, იმიტომ რომ ეს იყო შეთანხმება 8 მარტის. ამ თემაზე მე მეტად ახლა არ დავკონკრეტდები, თუმცა კენჭისყრის წინა დღეებში მე მექნება უფრო კაფეო პოზიცია რა არის ჩვენი აზრით, ლელოს აზრით სწორი. მაგრამ ჩვენ ვერავის ვერაფერს ვერ ვაიძულებთ, უბრალოდ პირველ რიგში ჩვენ მოვუწოდებთ. საარჩევნო ცვლილებები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, როგორც ხვდები. ხო, მე მგონი ძალიან მარტივია, იმიტომ რომ თუ არა ეს ცვლილებები, მე რა არის? მე არის სრული ქაოსი და მე კოვიდი და საგანგებო მოგონილი იქნება. მაგრამ პირველ რიგში ბურთი არის ხელისუფლების მხარეს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებითაც 93 ხმის უზრუნველყოფის ნაწილში და 8 მარტის შეთანხმების ყველა სხვა პუნქტის შესრულების ნაწილშიც. ხელისუფლებას ქონდა მცდელობა რაღაც ჟონგლიორობით გამომძვრალი ყანვალდებულებებიდან, ამიტომ პირველ რიგში ქართულ ოცნებას მე როგორც ერთ-ერთი ხელმომწერი ამ შეთანხმების და ლელო როგორც მონაწილე ამ პროცესის მივმართავთ.
ხელისუფლებავ, ოცნებავ, უზრუნველყავი შენი 93 ხმა, რაც გაქვს უმრავლესობაში, დანარჩენზე დარწმუნებული ვარ ოპოზიციაში მოხდება სათანადო მობილიზება. 20 ივნისი თარიღი, რომელიც ყველას ახსოვს ერთი წლის წინანდელი, თქვენ ლელო რას აპირებს ამ დღეს, იქნება თუ არა აქციაზე? აი ამ საკითხში ლელო მონაწილეობს არა მხოლოდ ინფორმირების დონეზე, ჩვენ წარმომადგენლები მონაწილეობენ საზოგადოებრივი ორგანიზაციების მიერ შექმნილ რაღაცა ორგანიზაციო ჯგუფის შეხვედრებში, ამიტომ ვართ ინფორმირებულიც და ვართ თანამონაწილეც გარკვეული აქციის, რომელიც გასაგებია იქნება, რა თქმა უნდა, მშვიდობიანი, ამაზე ორი აზრიც არ არის და მეორე იქნება იმ მოთხოვნების დაცვით, რაც დღესაა კორონავირუსის გამო, დისტანციის და ასე შემდეგ, რაც შეეხება საქმეს. რატომ მივიხართ ამ აქციაზე? რა გაქვთ სათქმელი, ეს მინდოდა რომ მეკითხადია. 20 ივნისი აქ ორი ტიპის თემაა და ნუ მესამე დაემატა ამ საარჩევნო ცვლილებების თემის სახით, თორემ უშუალოდ 20 ივნისს რაც მოხდა და რაც საქართველოს პარლამენტში ცნობილ ეპიზოდს, ასე ვთქვათ, ბილად რო ვთქვათ, შეეხება, რა თქმა უნდა, ამის დავიწყება არ შეიძლება და ამას მუდმივად ჭირდება შეხსენება და მერე რაც მოყვა ამას და ღამე, რომელიც ერთ-ერთ ძალიან მძიმე ფურცლად ჩაიწერება ისტორიაში, მე არ მიყვარს ესე შედარებები ხოლმე, რომ აი 7 ნოემბერს უმეტი იყო თუ ნაკლები იყო და იქ მეტი მცემეს თუ აქ ნაკლები, იქ მეტი ტყვია მოხდა თუ აქ ნაკლები და ასე შემდეგ. ფაქტია, რომ იყო ძალიან სერიოზული გადამეტება ძალის, რომელსაც ადამიანების ჯანმრთელობა შეეწირა და შემდგომი მოვლენები, როდესაც ხელისუფლება შეეცადა ამ ყველაფრის ისე წარმოჩენას, რომ აი სახელმწიფო გადატრიალება აიცილა თავიდან, მაშინ როცა ამ საზომით რომ მიუდგეთ, ახლა შეერთებულ შტატებში, არ ვიცი, დღეში ყოველ საღამო ალბათ 50 ქალაქში სახელმწიფო გადატრიალება ხდება. ამ ზომით რომ მიუდგეთ, ხო? ასე რომ არა მარტო ეს ვერსია შემოგთავაზა, არამედ დააწინაურა კიდეც მინისტრი და ის პრემიერ-მინისტრია გიორგი გახარია. 20 ივნისი ეს არის ის დღე და ის მოვლენა, რომელიც სამწუხაროდ კი აღსანიშნავია, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფერს შედეგი მოყვება, იმიტომ რომ იმ პროცესს შედეგად მოყვა ივანიშვილის განცხადება პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით და დღეს თუ ახლა ნახევრად პროპორციულზე მაინც ვსაუბრობთ იმ აქციების და იმ აქციებში მონაწილე აქტიურად ჩართული ახალგაზრდების და არა მხოლოდ ახალგაზრდების ძალიან სერიოზული დამსახურება. ამიტომ ეს არ არის პოლიტიკური პარტიული აქცია და მე დარწმუნებული ვარ, ყველა პოლიტიკური ძალა სათანადოდ მოიქცევა, იქ ვინც მივა მოქალაქის რანგში და არა პარტიის რანგში. ძალიან დიდი მადლობა. დავით უსუფაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. და ვუბრუნდებით ძალიან ხმაურიან თემას გიორგი გაბუნიას შეკვეთილ მკვლელობასთან დაკავშირებით. ნიკა გვარამია, მთავარი არხის გენერალური დირექტორი ახლა მზად რომ ჩაგვერთოს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ნიკა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თქვენთან მაქვს ნიკა კითხვა ასეთი, მე თქვენგან მოვისმინე ინფორმაცია, რომელმაც ძალიან დამაინტერესა, რომ რამდენიმე კვირის წინ უკვე ფლობდით ინფორმაციას გიორგის ლიკვიდაციასთან დაკავშირებით და ეს თქვენი წყარო იყო უკრაინული სპეცსამსახურები. მოგვიყევით ნიკა მეტი და ქართველი სამართალდამცველების კუთხით რომ ვიმსჯელოთ, რაიმე ახალი გაიგეთ თუ არა იმ ყველაფრის შემდგომ ქართული სამართალდამცველებისგან. სოფო მე არ მithქვამს რომ ჩემი წყარო იყო უკრაინული სამართალდამცავები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩემი წყარო იყო ქართული სამართალდამცავი სისტემა, კერძოდ კონტრტერორისტული დეპარტამენტის სუსის მიმართულებით მომუშავე ადამიანები, იქ მომუშავე ადამიანები. ჩვენთვის ცნობილი გახდა მას შემდეგ ეს ყველაფერი, რაც უკრაინიდან გადმოიგზავნა მასალები საქართველოში. ეს ან შესაძლებელია მოგვიანებით, ახლა თავს ვერ დავდებ, მაგრამ ნამდვილად უკრაინიდან გადმოგზავნის შემდეგ მოხდა ეს ყველაფერი. საქმე დაიწყო უკრაინაში, დაკვეთა იყო რუსეთიდან, ჩეჩნეთის რესპუბლიკიდან, ახლა ვისაც აღიზიანებს სიტყვა ჩეჩნეთის ხსენება, ვერაფერს ვერ ვიზავთ მეგობრებო, ფაქტია რომ ჩეჩნეთი არის კლოაკა დღეს, მსოფლიო კლოაკა, ერთ-ერთი ტერორისტული ბუდე და ვინც ღირსეული იყო, ის შეეწირა ჩეჩნეთის დამოუკიდებლობისთვის ომს, როგორც ჩანს. ან დატოვა ეს ტერიტორია, ვინც უღირსია, იქ არის დარჩენილი და ემსახურება რამზან კადიროვს ტერორისტულ რეჟიმს, მისას და პუტინის მთავარი ტერორისტის ხელქვეითს პირველს. ანა პოლიტკოვსკაიას, ბორის ნემცოვის და ასე შემდეგ მკვლელებს და მე არ მინახავს ჩეჩნეთის ტერიტორიაზე რაღაცა დიდი გამოსვლები ამის წინააღმდეგ. ასე რომ ნუ გაგიზიანდებიან სიტყვა ჩეჩნით, ამას გარდა მე არ მიხსენებია სიტყვა ჩეჩენით, ინგუშეთის
რესპუბლიკაში ცხოვრობს ეს ადამიანი, ფედერალური მოწყობის ქვეყანაა რუსეთი და როგორც ვიტყოდი, მაგალითად რომ ფლორიდელი თქო, ისე ამბობ ინგუში, იმიტომ რომ იქ ცხოვრობს, იქ არის დაბადებული და იქ არის რეგისტრირებული ეს კილერი, რომელიც დააკავეს. ამ შემთხვევაში რამზან კადიროვთან კავშირში ხაზგასმა თქვენ მიერ ჩეჩენი ეროვნების ჩეჩენის ხსენებას. გამკვეთი მესმის მე ვერაფერს ვერ ვიზამეს, ჩემი დამსახურება არ არის. რამზან კადიროვის ჩეჩნების ლიდერის ეს ფაქტია დღეს. სამწუხარო, რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტი. რომ ჯოხარდუდაევის მერე რამზან კადიროვია ჩეჩნეთის ლიდერი, მაგრამ ფაქტია. ამ კაცის დაკვეთით მოხდა გიორგი გაბუნიას ლიკვიდაციის დაგეგმა უკრაინის ტერიტორიაზე ჩეჩნეთის მოქალაქის მიერ და საქართველოს ტერიტორიაზე, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია საქართველოს მიერ მიღებული მასალებიდან, უკრაინიდან მიღებული მასალებიდან იმყოფებოდა რამდენიმე ჯგუფი, რომელიც არკვევდა მარშრუტს, ახდენდა ფოტოგრაფირებას, ახდენდა დაგეგმვას. ბოლო ეტაპი ამ ყველაფრის იცით, ასე ვთქვათ, როცა ადამიანის ლიკვიდაცია დაგეგმილი რაც არის, ეს არის კილერის შემოსვლა და მის მიერ ჩახმახის გამოყვა. ნიკა, რა მინდა რომ გითხოთ, ნახეთ, თქვენ არაოფიციალური პირადი წყაროებზე დაყნობით გაიგეთ ეს ინფორმაცია და არაოფიციალური წყაროებით ამის დაზუსტება მინდა. ანუ ოფიციალურად თქვენ სუსიდან საქმის კურსში არავის ჩაუყენები ხართ? არა. ოფიციალურად ამ წუთამდე არც ჩემთვის და რამდენადაც ცნობილი არც გიორგი გაბუნიასთვის არავის მოუმართებს. განმარტებები ჩვენ მედიამ ითხოვს განმარტებებს ამ თემაზე, სუსში კომენტარი არ კეთდება, თქვენთანაც იგივე განმარტებაა როგორც ჩანს, ხომ? არაფერი ახალი. ხომ არ შეგხმიანებიათ ვინმე ამ ბრიფინგის შემდგომ? არაფერი ახალი არ ვიცით, ჩვენ რაც ვიცოდით, ვიცით დღემდე ის სუსმა მოახდინა ამ ადამიანის დაკავება რამდენიმე დღის წინ, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე კვირა როგორც ჩვენ ვიცით, შეიძლება მეტი არ ვიცით თვითონ გააკეთებენ განცხადებას უთვალთვალებდნენ მას, თავიდან ზუსტად ვიცით რომ არც ჯეროდათ ამ ყველაფრის რეალურობის, მაგრამ ახლა ბოლოში რა მოხდა, რა ექსცესი იყო იქ, რატო დააკავეს სხვა პრეტექსტით, მაგრამ ამის გამო ეს მე არ ვიცი, მოვისმენთ განცხადებას და ყველანი ერთად გავიგებთ. ნიკა, პირადად ჩემთვის ეს ინფორმაცია არის განსაკუთრებით საინტერესო და არა იმიტომ, რომ გიორგი გაბუნიასთან პირადი ნაცნობობა მაკავშირებს, არა მარტო ეს და კოლეგა ვიყავი წლების განმავლობაში. მარტო ეს არა, ეს არის გაცილებით დიდი კონტექსტი და ჟურნალისტების შეკვეთილი მკვლელობა ჩვეულებრივი ამბავია სამწუხაროდ რუსეთში. ჩვენ ეს არაერთხელ ვნახეთ. რატომ არ მიიღო თქვენი ინფორმაციით სუსმა ეს ინფორმაცია მნიშვნელოვანი ინფორმაციად? რა იყო ამაში დაუჯერებელი მათთვის? პასუხს გაგცემთ უკრაინის სამართალდამცავების დამოკიდებულებით. უკრაინის სამართალდამცავებმა რამდენიმე თვის განმავლობაში არაცნობეს, პრაქტიკულად ნახევარი წლის განმავლობაში არაცნობეს ქართულ სპეცსამსახურებს. პირველ რიგში იმ მიზეზით, რომ მათ ისინი დარწმუნებულნი იყვნენ იმაში, რომ მოხდებოდა გაჟონვა რუსეთის მიმართულებით და სპეცოპერაცია, რომელიც უკრაინის ტერიტორიაზე მიმდინარეობდა, ჩაიშლებოდა ქართული მხარის ინსინუაციების გამო. ეს არის პასუხი. საქართველოს მთავრობა და მასთან ერთად მისი სპეცსამსახურები არის რუსეთის დანამატი დღეს. შესაბამისად, ცალ-ცალკე ამ ორი მოვლენის განხილვა რთულია. კიდევ უნდა გითხოთ ასეთი რამ, თქვენ პირადად ახსენეთ ის, რომ გიორგის დაცვა იყო გაძლიერებული, ვინაიდან ამ ყველაფრის შესახებ ინფორმაციას ფლობდით. თუმცა თქვენ თავიდან გეგონათ, რომ სახელმწიფო უწყება აკონტროლებდა გიორგის გადაადგილებას და იცავდა მას. ჩვენ ზუსტად ვიცით რომ აკონტროლებდა, იცავდა თუ არა ეს არ ვიცი ახლა როგორ შევაფასო. ხო, რომელიმე ვერსია. ეს ისედაც ხდება ყველა პრაქტიკულად წავყვალი ფიგურის მიმართულებით ამ არხზე და ახლა აზრიც არა აქვს რომ ახლა მე ყოველ თვალთვალზე რაც პრაქტიკულად ყველა ჩემს სახლიდან გამოსვლას და უკან დაბრუნებას უკავშირდება განცხადებები ვაკეთებ, რა აზრი აქვს. 11 წლის შვილებს უთვალთვალებენ ჩემსას და ახლა რა მნიშვნელობა გაბუნიაზე განცხადებების კეთებას. დაცვისთვის შესამჩნევი ეს იყო. ჩვენ ამაზე ვსჯელობდით არა გიორგისთან, არამედ მის დაცვასთან, რომელიც ჩემს
დაქვემდებარებაშია. მისი დაცვა გაძლიერდა ჯერ პირველი განცხადებების და შემოტევების მერე კადიროვის განმარტების მერე და უკვე ამ პერიოდში, როდესაც ეს ყველაფერი დაიწყო, უკვე დაცვა რჩებოდა სახლში ჩემი დავალებით მასთან და იცავდა, ასე ვთქვათ, 24 საათიან რეჟიმში. ან ნებისმიერ მის გადაადგილება კონტროლდებოდა ჩვენი შიდა კორპორატიული დაცვის საკმაოდ ვთქვათ ბევრი წარმომადგენლის მიერ, იმიტომ რომ ეს ასე იყო საჭირო. ამბულატორიაც ვერ ხდებოდა დიდი პერიოდის განმავლობაში რატომ, მაგრამ ეხლა ეს ყველასთვის ცხადი და გასაგებია. და ნიკა, რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნა საგამოძიებო უწყებების მიმართ, სუსის მიმართ, რა სთხოვთ მათ? გასაჯაროება საქმის დეტალების, რაც შესაძლებელია. პირველ რიგში ამას ვთხოვთ უკრაინის სპეცსამსახურებს, ასევე ქართულ სპეცსამსახურებს. არაფერს არ ვთხოვთ, ჩვენ მოვითხოვთ, რომ საქართველოს მოქალაქე, რომელიც ამ ტელევიზიაში მუშაობს, ნებისმიერი ზიანი, რომელიც მას მიადგება, პირდაპირ არის პასუხისმგებლობა საქართველოს ხელისუფლების. მოვითხოვთ, რომ ეს ზიანი არც კი დადგეს, იმიტომ რომ ეს პასუხისმგებლობა საბოლოო ჯამში მაინც დადგება არჩევნების შედეგად და ბევრად მეტი რამე გაირკვევა, მათ შორის ხომ არ არის სამინისტროებში ჩართული საკუთრივ საქართველოს ხელისუფლება. ამას ჩვენ ყველაფერს გავარკვევთ, მაგრამ ჯერ ადრე ამაზე საუბარი, ამ ეტაპისთვის ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა და კვლავ გავიმეორო, მე 1000-ად უკვე რომ ნებისმიერ თანამშრომელი ამ არხის, რომელიც მინიმალურად მაინც დაზიანდება, იქნება ამ ქვეყნის ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი. ნიკა, ფიქრობთ, რომ ამას უფრო დიდი კონტექსტი აქვს კიდევ გასაჯაროების შემდგომ რა შეიძლება იყოს მიზანი დაშინება არა მარტო გიორგი გაბუნიას, არამედ მთავარი არხის სხვა თანამშრომლების, მათ შორის გენერალური დირექტორი, შეიძლება ეს მიზანი კონდეს ამ ყველაფერს? მეტი რაღა უნდა დააშინონ ან გენერალური დირექტორი ან სხვა თანამშრომლები. ჩვენ რაღაცა პერიოდში ეს ჯერ კიდევ რუსთავიორში ხდებოდა, დავძლიეთ თვითცენზურა, შიშით გამოწვეული ეს ნებისმიერი ადამიანისთვის ნორმალური მოვლენაა, მაგრამ დაძლევა უკვე გონიერი და გამბედავი და ფასეულობითი ადამიანების ასე ვთქვათ ადამიანებისთვისაა დამახასიათებელი, აი ვინც ვერ დაძლია, ვერც თვითცენზურა და ვერც ფასეულობები ვერ განივითარა, ისინი რუსთავიორზე შეგიძლიათ იხილოთ. კვლავ და მაგალითი ყველაზე კარგი ამისი არის დღეს გაკეთებული სიუჟეტი 9 საათიან კურიერში გიორგი გაბუნიას საქმესთან დაკავშირებით. სამარცხვინო კატასტროფა. ამ არხის ყველა თანამშრომელმა, მათ შორის დვალიშვილმა, რომელიც ჩვენ დროს მივიდა რუსთავიორში და ჩვენ დროს გაიზარდა, უბრალოდ უკაცრავად და თავზე გადაირწია ამ სიუჟეტით, მათ პროფესიულ ღირსებას აღარაფერი არასდროს აღარ უშველეს. ეს არის ჩემი კომენტარი. ნიკა, გიორგი გაბუნიას პოზიცია როგორია? ესეც მითხარით და გემშვიდობებით, რას ამბობს ამ ყველაფერზე? მისთვის მოულოდნელი იყო ეს ამბავი, თუ მან იცოდა მის შესახებ ეს ინფორმაცია, თუ თქვენ არ გაანდეთ მას? მე ვერ გეტყვით გიორგი გაბუნიას ნაცვლად ვერაფერს მას უნდა გითხრათ. კი ბატონო, გიორგის უსურებთ ხნეობას, ჯანმრთელობას, დიდხანს ეთერში ყოფნას, მოკლედ ყველაფერს საუკეთესოდ ჩვენგან გადაეცით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ნიკა გვარამია საუბრობდა პირდაპირ ეთერში ამ ძალიან სკანდალური ამბის იმ დეტალებზე, რომელიც მისთვისაა ამ დროისთვის ცნობილი, თუმცა ყველა რასაკვირველია დამატებით განმარტებას და მასალების გასაჯაროებას, სუსისგან ელოდება, საგამოძიებო უწყებების განელოდება, ვნახოთ რა მოყვება ამ ყველაფერს. სალომე სამადაშვილი ახლა ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით სალომე. მოგესალმებით. პრინციპში დავიწყოთ ამ თემით, არ არის ახალი ჟურნალისტების შეკვეთილი მკვლელობა სამწუხაროდ იმ სივრცისთვის, რომელიც ჩვენი მეზობელია გულისხმობ რუსეთს. რა სიტყვით თვითონ აი ამ ამბავზე, რომელიც დღეს ფორმულამ გაასაჯაროვა? სოფო ამაში არის, ვფიქრობ, საქმე, რომ დიახ, ჟურნალისტების შეკვეთილი მკვლელობა ფაქტიურად არის ჩვეულებრივი ამბავი რუსეთში. რუსეთი იცით, რომ სოფლიოში ითვლება ერთ-ერთ ყველაზე საშიშ ადგილად ჟურნალისტისთვის სამუშაოდ, იმიტომ რომ სწორედ მკვლელობა თავდასხმა და ასე შემდეგ არის ჩვეულებრივი ადგილი, ამბავი, მაგრამ ეს არ იყო ჩვეულებრივი ამბავი საქართველოში და სწორედ აი გაბუნიასთან დაკავშირებული ეს ძალიან მძიმე ამბავი, მე მიჭირს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ მართლა შოკის ქვეშ ვართ, ვფიქრობ, ყველა დღეს აჩვენებს იმას, რომ ამ სივრცემ გადმოინაცვლა უკვე ჩვენს ქვეყანაში და როდესაც ჩვენ გვეუბნებიან ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი, როდესაც ამზადებს ანგარიშს და ამბობს, რომ საქართველო გახდა რუსეთის მსგავსი, ფაქტიურად ეს იყო ნათქვამი იმ ცნობილ ანგარიშში, რომ რუსეთს ემსგავსება საქართველოს პოლიტიკური გარემო.
რომ ის შორდება დღითი დღე იმ სტანდარტებს, რაც არსებობს დასავლეთში და ხდება რუსეთის პუტინის რეჟიმის, ასე ვთქვათ, ტიპის სახელმწიფო. აი სწორედ ამაზე არის საუბარი. რომ დღეს ჩვენ აქვს ხედვა თქვენს სტუდიაში და საუბრობთ სავარაუდო მკვლელობის ცდელობაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქართველი ჟურნალისტის. და ეს იცით რა ახლა მე მინდა ვთქვა რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამ გარემოს შექმნაზე რა თქმა უნდა ეკისრება ქართულ ოცნებას და იმ ხელისუფლებას რომელიც დღეს მართავს ქვეყანას, იმიტომ რომ გავიხსენოთ იგივე გაბუნიასთან დაკავშირებული ამბავი რა კონტექსტში ხდებოდა ეს. მე ძალიან კარგად მახსოვს განცხადებაზე იყო იმავე საღამოს სახელმწიფო ყველა უწყების მიერ დაგმობილი იყო ჟურნალისტური სტანდარტის დარღვევა, ასე ვთქვათ, გაბუნიას მხრიდან და ჩვენ მეორე დღეს ყველას ვეუბნებოდით რომ ეს არის თვითრეგულირების საქმე, ეს არის რუსთავიორის შიდა საქმე, მან დაარღვია სტანდარტი თუ არ დაარღვია. ამას იმსჯელებს რუსთავიორი, რატომ ხელისუფლების მხრიდან ასეთი დაუყოვნებლივი განცხადებები, მაშინ როცა ოკუპაციასთან დაკავშირებულ თემაზე არ გვახსოვს ხოლმე ასეთი მყისიერი გამოხმაურება. მართალი ხარ სოფო, თუმცა არა მხოლოდ ეს, არამედ ჩვენ უნდა გავიხსენოთ ასევე რომ გაბუნიას ამბავი მოხდა 20 ივნისის კონტექსტში, ხო და ახლა ერთი წელი ხდება ამ დღიდან. და რა გააკეთა საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ. ჩვენ გვახსოვს 20 ივნისის შემდეგ რუსული პროპაგანდისტული მანქანა, როგორც მასმედია, ასევე ხელისუფლება, რომელმაც მონათლა, ასე ვთქვათ, 20 ივნისი, როგორც რაღაც ექსტრემალური ძალების თავდასხმა რუსეთის ინტერესებზე, სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა და ასე შემდეგ. და საქართველოს ხელისუფლებამ არათუ, ასე ვთქვათ, დაუპირისპირა რაიმე ამას, არამედ აიტაცა ეს პროპაგანდა, ზუსტად იგივე გზავნილებით საუბრობდა. შემდგომ აღძრა საქმეები, მათ შორის მე მინდა შეგახსენოთ, რომ ნიკამელია, ასე ვთქვათ, ფაქტიურად გახდა პოლიტიკური სამიზნე 20 ივნისის შემდეგ, დააპატიმრა ირაკლი ოქრუაშვილი, რომელიც შემდეგ მოუწიათ მისი გამოშვება. ანუ საქართველოს ხელისუფლებამ არა მხოლოდ ვერბალურად დაზეპირა, არამედ საკუთარი ქმედებებით დაადასტურა რუსული ნარატივი 20 ივნისის თაობაზე და მეტიც, დღემდე საპატიმროში ყავს გიორგი რურუა. გიორგი რურუა, რომელიც არის, ასე ვთქვათ, სწორედ მისი პოლიტიკური აქტივობა უკავშირდება 20 ივნისის და ანტისაოკუპაციო მოძრაობას. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ერთადერთ რამეს, რომ დღეს რუსეთს უფრო საიმედო იდეოლოგიური და პოლიტიკური მოკავშირე საქართველოში, ვიდრე არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი, არ ყავს. და ამიტომ როდესაც ძალიან გაოცებულები საუბრობენ და რაღაცა თითიდან გამოწყობილი არგუმენტებით გვეუბნებიან, რომ თურმე შეცდა რესპუბლიკური პარტია საკუთარ შეფასებებში რა ხდება საქართველოში, არ შემცდა რა. ზუსტად შეაფასა. უბრალოდ თქვენ ამას ასე ფართო კონტექსტში განიხილავთ, რომ ის რომ თუნდაც ასეთი გარემოა, როცა ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ჟურნალისტის შესაძლო მკვლელობაზე, შეკვეთილ მკვლელობაზე, ეს არ ხდებოდა საქართველოში, ეს არის რუსული გარემო და ამის დაშვებაც კი არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, არაფერი არ ხდება კონტექსტიდან ამოგლეჯილად, ამიტომ დიახ, ეს არის კონტექსტი პოლიტიკური, კონტექსტი რუსეთთან მიმართებაში, მაგრამ ასევე უსაფრთხოების კონტექსტი, იმიტომ რომ მოდი ჩვენ გავიხსენოთ, რომ პირველად არ ხდება, როდესაც სხვა ქვეყნის, ასე ვთქვათ, დახმარებით იგებენ ჩვენი სამართალდამცავი უწყებები იმას, რომ ქვეყანაში არის მიმალული საერთაშორისო ტერორიზმისთვის ძებნილი თუ საშიში დამნაშავე და მე მინდა გავიხსენო ჩატაევის ამბავი, როდესაც ასევე საქართველოს ხელისუფლება ძალიან დიდხანს აღმოჩნდა, რომ საერთოდ, ასე ვთქვათ, ინფორმაციას არ ფლობდა რა ხდებოდა. რატო არის ეს? იმიტომ რომ მოშლილი არის სახელმწიფო სუსი, არის გადასული პოლიტიკური ოპონენტების დევნაზე და ამ შემთხვევაში თვალთვალზე, მათ შორის ჟურნალისტების და ესე გავიგე დღეს, რომ ასე ვთქვათ, გაბუნიას შემთხვევაში ის რომ სუსი უთვალთვალებდა მას ასევე კიდევ ერთხელ დადასტურდა აი ამ საქმის კონტექსტში და როდესაც შენ სახელმწიფო უშიშროების ინსტრუმენტებს იყენებ პოლიტიკური ოპონენტების, ოპოზიციის წინააღმდეგ, თავისუფალი მასმედიის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, რომ სხვა და ის მიმართულებები, რომლებზეც უნდა რეალურად მუშაობდეს სახელმწიფო, რჩება მიუხედავი და რჩება უპატრონო. ანუ სუსი არის პოლიტიკური დამკვეთების შესრულებელი და არჩება საკუთარი საქმიანობის ჯეროვნად შესასრულებლად დრო და რესურსი. ამბობთ ახლა თქვენ. მე არ მინდა რომ წავიდე უფრო შორს, თუმცა ერთი რამ არის ფაქტი. რომ პირველად არ ხდება, როდესაც ჩვენი ხელისუფლების უწყებების მხრიდან ასე ვთქვათ, დროული რეაგირება ვერ ხდება, სანამ სხვა ქვეყნის შესაბამისი უწყებები არ ერთვებიან საქმეში და არ გვაყენებენ საქმის კურსში
რომ ჩვენს ტერიტორიაზე იმყოფება ადამიანი, რომელიც წარმოადგენს საფრთხეს. და ეს არის სერიოზული ჩავარდნა და როგორც საქართველოს მოქალაქე ველოდები განმარტებას სუსიდან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ისინი რა ინფორმაციას გაავრცელებენ, რა დეტალებს გვეტყვიან, რას გაასაჯაროებენ, იმიტომ რომ ეს არის მაღალი საჯარო ინტერესის საქმე, უდაოდ და მეტი საჯაროება ყოველ შემთხვევაში ისე რომ საქმე არ დაზიანდეს ან გამოძიება არ დაზიანდეს, საზოგადოება ამას ნამდვილად იმსახურებს. ხო, მაგრამ კიდევ ერთხელ მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ის გარემო, რომელიც არის დღეს ქვეყანაში შექმნილი. კარგი, გაბუნიას საქმესთან დაკავშირებით გასაგებია, რა ხდება ქვეყანაში, სადაც დამოუკიდებელ ტელევიზიებს ყოველდღე ემუქრებიან სხვადასხვა ხელისუფლების წარმომადგენლები თუ ხელისუფლებასთან აფილირებული ადამიანები. მაგალითად შეგახსენებთ რამდენიმე დღის წინ TV პირველთან მიმართებაში გაჟღერებული, ასე ვთქვათ, მუხარა, რომ მაინც გაგანადგურებთ თუ მაინც გაგაქრობთ, აღარ მახსოვს. ეს გარემო ვინ შექმნა? ეს გარემო, სადაც იგივე რუსთავი ორთან დაკავშირებით გვახსოვს, ხო? მაშინ თქვენც ამ ტელევიზიაში მუშაობდით. მრავალი წელიწადი ფიზიკურად რო გვიწევდა ტელევიზიის დამოუკიდებელი ტელევიზიის დაცვა. ეს გარემო ვინ შექმნა ქვეყანაში, თუ არა დღევანდელმა ხელისუფლებამ და თუ არა ბიძინა ივანიშვილმა და ამიტომ გვეუბნებიან, რომ დიახ, თქვენ დღეს საქართველოში მთავარი გამოწვევა გაქვთ, რომ ის რომ იქმნება პოლიტიკური გარემო, რომელიც არის ანალოგიური იმის, რაც ხდება რუსეთში და ეს არაურჩევია ქართულ ხალხს და ამიტომ არის, რომ ჩვენ უახლოეს არჩევნებზე უნდა დავასრულოთ ეს ამბავი და არჩევნების გზით ვუთხრათ უარი არა ბიძინა ივანიშვილს და არა ქართულ ოცნებას. არამედ ვუთხრათ უარი იმ არჩევანს, რომელიც ჩვენ თავს გვახვევს რუსულ პოლიტიკურ სისტემაში ჩვენს ქვეყანაში. უარი უნდა ვუთხრათ რუსეთს და არა ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. არჩევნების თარიღი, გალდონ სალომე, გადაინაცვლა თითქოს მსჯელობა მიქითკენ, რომ შესაძლოა ეს თარიღი შეიცვალოს ირაკლი გობოხიძის ნათქვამი ფრაზის შემდგომ, რომ ეს შეიძლება იყოს დეკემბერი, გააჩნია ეპიდვითარება, როგორ წავა. ფიქრობთ, რომ ეპიდემია, პოლიტიკური სპეკულაციის თემა ახლა ქართული ოცნებისთვის არჩევნების თარიღთან დაკავშირებით? ქართულ ოცნებას ვფიქრობ, რომ ძალიან ეშინია მოახლოებული არჩევნების, იმიტომ რომ აი ჩვენ დღეს ვუსმენდით ფინანსთა სამინისტროს პარლამენტში მოვისმინეთ ბიუჯეტი და ვნახეთ, რომ ფაქტიურად ბედის ანაბარა არიან მიტოვებული ჩვენი მოქალაქეები უმძიმესი პოლიტიკური და უმძიმესი ეკონომიკური და სოციალური კრიზისის ფონზე, რომელიც დღეს ქვეყანაშია. ამიტომ მე რა თქმა უნდა არ გამოვრიცხავ იმას, რომ დღეს ხელისუფლება ფიქრობს შესაძლო სხვადასხვა სქემებზე, როგორ შეიძლება რომ პანდემია გამოიყენოს საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგისთვის და ამიტომ ასე ვთქვათ, როგორც ქვას რო გადააგდებ წყალში და მოშინჯავ სიღრმეს, აი ესე მოსინჯეს თარიღის ცვლილება? სინჯავენ საზოგადოებრივ რეაგირებას. ეხლა ჩვენ რეალურად რა თქმა უნდა ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, არსებობს საქართველოს კონსტიტუცია და კონსტიტუცია განსაზღვრავს, როდის უნდა ჩატარდეს ქვეყანაში არჩევნები. კონსტიტუციის ფარგლებს გარეთ ქართული ოცნება ამ შემთხვევაში ვერ გავა და ამის შესაძლებლობას მას რა თქმა უნდა ჩვენ არ მივცემთ. ეხლა რაც არის ინიციატივა საკონსტიტუციო ცვლილებების, იქ ასე ვთქვათ, რაიმე ახალი ჩანაწერი თუ არ გააკეთეს იმ ცვლილებების ფარგლებში გაუჭირდებათ, რაიმე თავს მოგვახვიონ ასე ვთქვათ ცვლილებები, თუმცა რა თქმა უნდა მათ ხელში რჩება ისეთი მექანიზმი, როგორიც არის საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება და ჩვენ რა თქმა უნდა ვერ გამოვრიცხავთ იმას და უნდა ასე ვთქვათ ამისთვისაც მზად ვიყოთ, რომ საგანგებო მდგომარეობა საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგისთვის შესაბამისად გამოიყენოს ხელისუფლებამ. ხო, აქ ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება რა თქმა უნდა პოლიტიკა, რომ დავიცვათ დემოკრატიის ინტერესები და მოქალაქეების ინტერესები და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია სპეციალისტების აზრი, მაგრამ მე შეიძლება ცოტათი ესეთი ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო აზრი დავაფიქსირო ამასთან დაკავშირებით, რომ აქ ჩვენ ასევე გვჭირდება მათ შორის საერთაშორისო ექსპერტების თანამონაწილეობა, იმიტომ რომ გარკვეულწილად პოლიტიზირებას, ასე ვთქვათ, პროცესის პანდემიასთან დაკავშირებით ადგილი ჰქონდა და ჩემთვის პირადად ბევრად უფრო სანდო იქნებოდა ასევე საერთაშორისო ექსპერტების აზრი ქვეყანაში მიმდინარე პანდემიასთან დაკავშირებით, ქვეყანაში მიმდინარე ვითარებასთან დაკავშირებით. ეპიდემიოლოგები, საერთაშორისო ექსპერტები, ეპიდემიოლოგები, არა პოლიტიკოსები, არამედ რომელიც გვეტყვის ეპიდემიოლოგიური ვითარება როგორია? ნახეთ და ეს არის ჩვენ ამაზე ვაფრთხილებდით, მათ შორის ჩვენს იმ ადამიანებს, რომლებსაც ყველა პატივს ვცემთ, მაგრამ ამავე დროს ძალიან რთული იყო, არ შეგემჩნია როგორ ცდილობდა ხელისუფლება მათი პოლიტიკური მიზნით გამოყენებას და ვამბობდით, რომ ეს იყო ძალიან სახიფათო და რა თქმა უნდა შესაბამისად მომავალშიც ვაპირებთ, რომ ძალიან
ასე ვთქვათ, დაკვირვებით ძალიან დიდი სიფრთხილით დავაკვირდეთ ამ პროცესებს, სიფრთხილით მოვეკიდოთ იმ ინფორმაციას, რომელსაც მოგვაწოდებენ და გარკვეულწილად საერთაშორისო ექსპერტების მიერ დადასტურება იმისი ქვეყანაში რა ვითარება არის შექმნილი ეპიდემიური თვალსაზრისით, ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანი იქნება და ზოგადად გვჭირდება მეტი ინფორმაცია, იმიტომ რომ ხელისუფლების გეგმა, როგორც ჩანს, არის, რომ ინფორმაციაც საკუთარი მიზნებისთვის აკონტროლოს და რა თქმა უნდა, ეს არის სახიფათო დემოკრატიული პროცესისთვის და ჩვენ ამის შესაძლებლობას ხელისუფლებას არავითარ შემთხვევაში არ მივცემთ, რომ დაარღვიოს საქართველოს მოქალაქეების კონსტიტუციური უფლებები პანდემიის, ასე ვთქვათ, პანდემიის საფარქვეშ შემოფარებულმა. ნახოთ დავაკვირდებით პროცესებს, მოიწვევთ ასეთ საერთაშორისო ექსპერტებს თუ ხელისუფლებას მოუწოდებთ რომ მოიწვიონ? მე ვფიქრობ, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გქონდეს ჩართულობა იმ ორგანიზაციების, რომლებიც მუშაობენ პანდემიის კონტროლთან დაკავშირებით და ჩვენი ასე ვთქვათ, ექიმები ყოველთვის ამბობენ, რომ აქვს ძალიან კარგი ურთიერთობები შესაბამისად და ძალიან მაღალი რეპუტაციით სარგებლობენ და რაც ძალიან კარგია, მე პირადად ჩემთვის ბევრად უფრო სანდო იქნებოდა მათ შორის საერთაშორისო შეფასებები რომ ენახა ჩვენს ქვეყანაში რეალურად პანდემიის საფრთხებთან დაკავშირებით რა ვითარება, იმიტომ რომ ისეთ რა კიდევ ერთხელ გასაგებია რომ მთელ მსოფლიოში არსებობს ძალიან ბევრი შეკითხვები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ როდესაც საქმე გაქვს ისეთ პოლიტიკურ რეჟიმთან, როგორიც არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი, რა თქმა უნდა განსაკუთრებული გამოწვევა არის ის, რომ ბოროტად არ იქნას გამოყენებული შექმნილი ვითარება ხელისუფლების მხრიდან. დიდი მადლობა სალომე სამადაშვილს უსმენდით. არჩევნები სკანდალური თემა, იგივე გიორგი გაბუნიას შეკვეთილ მკვლელობასთან დაკავშირებით და პანდემია, ამ თემებით ჩვენ ახლა კაკი ბობოხიძესთან გადავდივართ. მოგესალმებით, კაკი, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დავიწყოთ გიორგი გაბუნიას შესაძლო შეკვეთილი მკვლელობით, რომელთან დაკავშირებითაც ფორმულამ გაავრცელა ინფორმაცია. კონტექსტი ცნობილი ჟურნალისტის შეკვეთილი მკვლელობა რამზან კადიროვის მიერ თქვენთვის რას ამბობს? არაფერს ახალს, სხვათა შორის რუსეთი და კადიროვი ის ქვეყანა და ის ადამიანია, რომლისგანაც მსგავსი ტიპის ქმედებებს ყოველთვის უნდა ელოდო. თავარი კი არ არის, რას აპირებს რუსეთი, თავარია რით შეიძლება უპასუხოს ამას ჩვენმა სახელმწიფომ. მოდი მე ესე ვიტყოდი, რომ უამრავი პრობლემა გვაქვს, სხვათა შორის წარსულის მაგალითებიდან გამომდინარე, მაგალითად, როდესაც ხელისუფლება გვეუბნებოდა, რომ ვინ გააკეთა ფარული ჩანაწერები ამ ხელისუფლების ხელში, მათ შორის პირადი ცხოვრების ან პირადი საუბრების არ ვიცით და ეგონათ, რომ ამით კარგ რამეს ამბობდნენ. ანუ თუ ამ ხელისუფლებამ არ იცის ვინ გააკეთა, ეს იმაში ისრავს, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენი სპეცსამსახურების ყურადღების მიღმა ვიღაც კერძო პირი თუ სხვა სახელმწიფოს სპეცსამსახურები მუშაობენ ისე, რომ ჩვენი ხელისუფლება ამაზე რეაგირებას ვერ აკეთებს. ეხლა ამ კონკრეტულ სიტუაციაში გაბუნიასთან დაკავშირებით ეს ჯერეთი ბოდი პირველი რომ აუცილებლად უნდა შესაბამისმა ორგანოებმა ან დაადასტურონ ან უარყონ ეს ამბავი, ეს აუცილებელი მგონია. თან არც ერთ ვარიანტში ეგ ამბავი არ დაიმალება. ოღონდ ვიტყვი ერთ რამეს, თუ ეს ასეც რომ იყოს, მოდი მივიღოთ ამოცემულობად, მოდი ვთქვათ, რომ სუსმა თავისი საქმე ვთქვათ შეასრულა. ამის შემდეგ აკვეთა ეს ამბავი პიროვნება დაკავებულია, მაგრამ არის კი გარანტიები, რომ ყველა შესაძლებლობას აკვეთს, შეუძლებელია, ამას ვერ შეძლებს არათუ ჩვენი ქვეყნის სპეცსამსახურები, არამედ ვერც ერთი ქვეყნის სპეცსამსახური. შეუძლებელია ნებისმიერი ადამიანის მუდმივად დაცვა. შეუძლებელია, რომ დაცვის გარღვევა არ მოხერხდეს, თუ კი ვინმე ამას შეეცდება. ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რა არის ყველაზე დიდი გარანტია თავდაცვის. არ არის მხოლოდ სპეცსამსახურების მუშაობა, სოფო ყველაზე დიდი გარანტია. სუსმა ასე თუ ისე პიროვნება დააკავა. ამის შემდეგ სუსი უკვე ამ კონკრეტულ საქმეში გარდა იმისა, რომ დაადასტურებს და გარდა იმისა, რომ დაამტკიცებს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ის რომ ამ მოტივით დაკავდა, არ ნიშნავს ბევრს არაფერს, ამის დამტკიცება უნდა მოხდეს. ხო, ჯერჯერობით და მithumetes დამტკიცება უნდა მოხდეს, ხო? და მესმის შეიძლება რატო იკავებდნენ თავს, ჯერ შეიძლება მტკიცებულებები არ ქონდეთ მყარი, მაგრამ მე მინდა კითხო პოლიტიკურ ხელისუფლებას. ამის შემდეგ საქართველოს პოლიტიკური ხელისუფლება უნდა იწყებდეს მოქმედებას. დღეს საქართველოს თითეული მოქალაქე, დაცული
პირველ რიგში უნდა იყოს რა თქმა უნდა სპეცსამსახურებით, მაგრამ დაცულობის ყველაზე დიდ გარანტიას იძლევა პოლიტიკური შეფასებები და პოლიტიკური მხარდაჭერის მოპოვება. მე მინდა გითხრათ, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციებში თქვათ არის ეგეთი მომენტი სკრიპალების საქმეც. ამის გამოც არის რუსეთზე, თუ რუსეთს ეცოდინება რომ მიიღებს სერიოზულ საერთაშორისო პასუხს ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში ჩადენილ მსგავსი ტიპის ქმედებაზე, მაშინ მან შეიძლება თავი შეიკავოს ან უფრო მეტად ფრთხილად იყოს და ყოველთვის არ გადადგას ეგეთი ნაბიჯი. თქვენ ფიქრობთ, რომ ამას ერიდება პოლიტიკური ხელისუფლება? ოღონდ ეს მთლიანად არის საქართველოს ხელისუფლებაზე დამოკიდებული, ეს მიცემს თუ არა საერთაშორისო შეფასებებს და მოითხოვს თუ არა საერთაშორისო პოზიციების გამოხატვას რუსეთის ამქმედების წინააღმდეგ. თუ ეს ასე არ გავაკეთეთ, გაწმუნებთ რუსეთი არ შეწყვეტს ამ მოქმედებას და არ შეწყვეტს არა მარტო გაბუნიას და თქვათ პირადი შეურაცხყოფების გამო, არამედ არ შეწყვეტს და უფრო მეტად არ შეწყვეტს ქართველი პოლიტიკოსების მიმართ, რომლებიც არანაკლებ სახიფათოა პუტინისთვის, იმიტომ რომ ქართველი პოლიტიკოსები, რომლებიც პროდასავლურ კურსს ლობირებენ, პროდასავლურ კურსს უდგანან სათავეში, რუსეთისთვის არიან პირადი მტრებიც და არიან ზოგადად სახელმწიფოებრივი მტრებიც. ამიტომ მათი ლიკვიდაციის გამოცდილებაც აქვს, იგივე ნემცოვი დავიხსენე. რუსეთი ყველაფერზე წამსვლელია. არ უნდა ვიფიქროთ, რომ რუსეთი ამას არ იზავს. უნდა ვიფიქროთ, რომ რუსეთი ყოველთვის იზავს ყველაფერს, სადაც კი რამე გავუვა. ამიტომ სპეცსამსახურების მუშაობასთან ერთად ამის აღკვეთის მთავარი გარანტია არის, რომ მიეცეს ამ ყველაფერს კაცრი შეფასებები და კაცრი რეაგირება მსოფლიო თანამეგობრობის მხრიდან და ეს კაცრი რეაგირებები უკვე მოხდა. ოღონდ ჩვენი ამბავიც უნდა იყოს მათ შორის. მოხდა კაცრი რეაგირებები უკრაინაში მარტო ომს კი არა. ანუ არ ყოფა და შემდგომ პოლიტიკური შეფასება თქვენ ამას ელით. ოღონდ პოლიტიკურ შეფასებებს და საერთაშორისო არენაზე სუსი ამას ვერ გაიტანს. ეს არის პოლიტიკური ხელისუფლების საქმე. ანუ ამ წუთში ქართული ოცნების საქმე. პოლიტიკური ხელისუფლების მთავარი თემა დღეს არჩევნებია, გადავიდეთ სხვა თემაზე. არა, პოლიტიკური სამწუხაროდ პოლიტიკური ხელისუფლების მთავარი თემა არჩევნებიც არის და მათ შორის რუსეთთან დამოკიდებულებაში არის ის, რომ რუსეთთან დათმობებით შეიძლება უფრო მეც მივაღწიოთ და ტყუილია ყველა ტიპის ხელისუფლებაში არა მარტო გამომიცდია მონაწილე ვარ. ზუსტად განსახურდია ედუარდ შევარდნაძე და სხვათა შორის სიგუა კიტოვანი და მახსოვს უამრავი ფაქტი, როდესაც რუსეთთან ვაკეთებდით დათმობებს და გვეგონა რომ სამაგეროდ რამეს მივიღებდით, მაგრამ ვერ მივიღეთ ვერაფერი. იმიტომ რომ რუსეთი არის სახელმწიფო, რომელიც წინასწარ არ გითმობს არაფერს. უბრალოდ არ არის შენს მოქმედებაზე დამოკიდებული, სად გადაწყვეტს რუსეთი შენს მიმართ თავისი ბოლო ხაზის როცა თვითონ გადაწყვეტს, როცა თვითონ მოიფიქრებს, მაშინ გადაწყვეტს და იქ, სადაც თვითონ გადაწყვეტს და შენს მოქმედებაზე არ არის არანაირად დამოკიდებული და გარწმუნებთ, რომ რუსეთისთვის არსად არ გადის ეს ხაზი, ის მთლიანად საქართველოს მოიცავს. ან მის მთლიანად მის კონტროლშია, ან ნებისმიერი პირი არის მისთვის მიუღებელი. ამიტომ რუსეთთან ერის მოჩილებით ლაპარაკი შედეგის მონტანი უბრალოდ არ არის. მესმის ბატონო კაკო, არჩევნებია წინ 2020 და დაგახსენებთ თქვენ შევარდნაძე იცი როდის ააფეთქეს? როცა ყველა ძალოვანი მინისტრი რუსეთის მითითებით ყავდა დანიშნული. მეტი რა უნდა ექნა შევარდნაძეს, როცა ესენგეში შევიდა, როცა ყველა ძალოვანი მინისტრი რუსებს დაუნიშნა, როცა საქართველოს უშიშროების მინისტრი პირდაპირ რუსეთის უშიშროების ბატონი გიორგაძე ოფიცერი იყო, ასევე თავდაცვის მინისტრი. ანუ თლიანად პრაქტიკულად შინაგან საქმეთა მინისტრი და მიუხედავად ამისა, საკმარისი იყო რაღაც პოლიტიკურ ნაწილში შევარდნაძეს დამოუკიდებელი ნაბიჯის გადადგმის ელემენტები გამოემჟღავნებინა და პირველი აფეთქება მასზე გააკეთეს მაშინ. მე მიყვარს წარსულის პარალელები, მაგრამ მაინც ახლო მომავალში უნდა დავუბრუნდეთ. ახლა ეს ოქტომბერია თუ დეკემბერი, არჩევნების თარიღის манипуლირება ხელისუფლების მხრიდან, რას ემსახურება თქვენი აზრით საუბრის დაწყება, რომ არჩევნების თარიღმა შეიძლება გადაიწიოს? არჩევნები საქართველოს კონსტიტუციით არის ოქტომბრის ბოლო შაბათი, ამიტომ იქნება ოქტომბრის ბოლო შაბათი. მაგრამ საქართველო არის პატარა ქვეყანა, სოფო ჩვენ ყველამ ერთად, მათ შორის საზოგადოებამ უნდა მივადევნოთ თვალყური, იქნება საფუძვლიანი ხელისუფლების პოზიცია თუ იქნება მხოლოდ პოლიტიკური სურვილი. მე მარწმუნებ ყველას, მათ შორის პირველ რიგში ოცნებას, არც კი გაივლონ აზრად რომ მხოლოდ პოლიტიკური სურვილებით გადაწიონ არჩევნები.
ოღონდ ღმერთთან უკნას და თუ რაიმე სერიოზული საფუძვლები იქნება, რაც არავინ არ იცის, ასეთ შემთხვევაში მაშინ მიმჟელოთ, როდესაც ნახავთ, რომ ამის რეალური საფუძვლები შეიქმნა. წინააღმდეგ შემთხვევაში ვამბობ, ქართულ ოცნებას ხელისუფლების შენარჩუნება გაუჭირდება არათუ უკანონო მეთოდებით, კანონიერი მეთოდებითაც კი. ლეგიტიმაციის პრობლემა ქართულ ოცნების ხელისუფლებას უკვე აქვს. მთელი დასავლური თანამეგობრობა ელოდება ოქტომბერს, იმედი აქვს, რომ ოქტომბრის შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლებასთან საქმე არ ექნება. რატომ? იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი უკვე არის მატყუარა, არასაიმედო და ბოდიშვილი ტერმინზე გადამგდები პოლიტიკური პარტნიორი. ამიტომ ვიმეორებ, რომ ჩვენს პარტნიორებს იმედი აქვთ. რატომ ამბობ იმედი აქვთ? იმიტომ რომ ოქტომბერს მერე იქნება თუ არა ივანიშვილი, ამას ამერიკელები და ევროპელები კი არ წვეთს. ამას წვეთს ქართველი ხალხი. ოღონდ მე ნათლად გზნობ, რომ მათ ამის იმედი აქვს და მოთმინებით ელოდებიან ოქტომბერს. ოღონდ გარწმუნებ, რომ არავინ ამ ხელისუფლებას, არც ქართველი ხალხი და არც ჩვენი პარტნიორები, რომლებიც ქართველი ხალხის სურვილების მხარდამჭერია და არა რომელიმე პოლიტიკური ძალის, გარწმუნებთ, რომ არ დაუშვებს იმას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ შეძლოს ხელოვნურად არჩევნების ვადეზე მანიპულირება. მაგრამ როგორი იქნება მდგომარეობა? ერთი არის რა უნდა კობახიძეს და თალაკოძეს რაც უნდა, ამისთვის იარეს ამერიკაში. ოღონდ რაც მიიღეს, ესეც ნახეთ, ხო? რა უნდა კობახიძეს, ეს კობახიძის სურვილიდანება, მაგრამ რა მოხდება, ეს ნამდვილად არ არის მხოლოდ კობახიძეზე და საბედნიეროდ არც ბიძინა ივანიშვილზე დამოკიდებული. ბატონო კაკო, ის ნაწილი, რაც ოპოზიციაზეა ახლა დამოკიდებული, იგივე 6 ოლქში ორი შეთანხმებულია, შეთანხმება მაჟორიტარ კანდიდატებზე, რა ეტაპზე ხართ? და როდის გვეცოდინება ეს შეთანხმება შედგა თუ არა? მე იმედი მაქვს, რომ შეთანხმება დასრულდება, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის გამარჯვების ფორმულა პირდაპირ შეთანხმება. შეუთანხმებლობის შემთხვევაშიც ხალხი წვეთს სხვათა შორის და ამიტომ არც იმედი და არც შანსი არასდროს დაკარგული არაა. ოღონდ ვიმეორებ, ხალხი თავისას იზავს. ოღონდ ხალხამდე ჩვენ უნდა ვქნათ ისე, რომ ხალხს რაც შეიძლება გაუადვილოთ არჩევანის გაკეთების საშუალება. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ რამდენიმე დღეა დარჩენილი, მაქსიმუმ 1 კვირა, 10 დღე, როდესაც პოლიტიკურმა ძალებმა უკვე უნდა გავაკეთოთ საბოლოო განაცხადი, არა იმით, რომ თახვდებით, არა, რომ შევთანხმდით. ან ღმერთთან უკნას და ვერ შევთანხმდით. ორივე განაცხადი, საბოლოო განაცხადი ორივე შემთხვევაში უნდა იყოს მაქსიმუმ ადრეში. მე მინდა გითხრათ თქვენ, რომ ამ წუთის მდგომარეობით განაცხადი გაკეთებული იქნება შეთანხმების სასარგებლოდ, იმიტომ ამ შეთანხმებაში პრაქტიკულად 80%-ით უკვე დასრულებულია ყველა ნაბიჯი და ერთმანეთთან ყველა ის პოლიტიკური პარტია, რომელიცაც შეთანხმებაში მონაწილეობა უნდა მიეღო და უნდა შეთანხმდეს, ერთმანეთთან კომუნიკაციაშიც უნდა გარკვეული შეთანხმებები გაკეთებული არის. მაგრამ საბოლოო ჯამში არის ფორმალობები დასაცავი, ხო? რადგანაც ჩვენ ვთქვით, რომ ლეიბორისტების ფორმატში უნდა მოხდეს საბოლოო შეთანხმების გაკეთება, ამიტომ ერთი შეკრება დაგვჭირდება ყველას ერთად. ეს 20 ივნისამდე მოხდება. ნაციონალურმა მოძრაობამ თქვა, მე ვიღებ 2-ს და დანარჩენზე თქვენ მოილაპარაკოთ. არ მომწონს მართალი რო გითხრა, ისინი უნდა ყოფილიყვნენ და ჩვენ ყველანი უნდა ყოფილიყავით მონაწილე პროცესის, მათ შორის იმ ორის განაწილების და ამ 6-ისიც. მაგრამ მათ თქვეს, რომ აჰა შეთანხმდით, ჩვენ გავედით ამ დროებით და გელოდებით თქვენ. მაგრამ საბოლოო ჯამში ნაციონალების 2-იც და დანარჩენი 6-იც უნდა დაადასტუროს იმ დიდმა გაერთიანებამ, რომელიც იყო შემდგარი ლეიბორისტების ოფისში. ოღონდ რა თქმა უნდა იმ პარტიების გამოკლებით, ვინც არ უერთდება წინასწარ შეთანხმებას. ანუ მე მესმოდა ბატონმა უსუფაშვილმა, ხო, ამაში მოულოდნელი არაფერი არ იქნებოდა, ლელო თავიდანვე იყო ამ აზრზე, სასურველი ყოფილიყო შეთანხმებაში, მაგრამ არც მოულოდნელი არ ყოფილა, ხო, რაც თქვეს. ბუნებრივია, რომ საბოლოო შეთანხმებაზეც, ბუნებრივია, რომ ალბათ ლეიბორისტის ლელო არ იქნება, იმიტომ რომ თუ არ უერთები შეთანხმებას, მაშინ საბოლოო შეთანხმებაშიც ჩემს გარეშე უნდა შედგეს. თუმცა ჩვენ ვიტოვებთ იმედს, რომ ჯერ კიდევ ლელო შეიძლება მიიღოს რაღაც გადაწყვეტილება და მე ვფიქრობ, რომ არის იმის რესურსი, რომ ლელოს დროც მივცეთ, ოღონდ არა განუსაზღვრელი ვადით, ძალიან მცირე ეს დრო ვიმეორებ, ყველა პარტიამ უნდა კაფეოდ იცოდეს მაქსიმუმ თვის ბოლოდან რა გეგმა გვაქვს და უკვე დავიწყოთ პირველი ივნისიდან მოხდება როგორც გავიგე. დღეს რა რიცხვია 16 შეიძლება ეს 20 ივნისამდეც მოესწრო. ძალიან თავისუფლად შეიძლება მოესწროს. 5 დღეა დარჩენილი პრინციპი. 15-ია მით უმეტეს. ძალიან თავისუფლად შეიძლება მოესწროს მინიმუმ ერთი ეტაპი.
და ამის გაცხადება და ღიად დაფიქსირება, რომ აი ეს ნაწილი შეთანხმებისა უკვე არის გაკეთებული. ველოდებით საზოგადოებას აინტერესებს რა ხდება დახურულ კარს მიღმა ახლა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პოლიტიკური პროცესია, როგორც ხვდები. მადლობა. მადლობა გაკი რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო პოლიტიკის ფორმულა დღეს. მე თქვენ გემშვიდობებით გიტოვებთ გართობას თვითიზოლაციაში, ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადართოთ.